ძალიან საინტერესოა ეს საკითხი, რომელიც ეხება გადმორიცხვებს, საზოგადოებრივ გადმორიცხვებს. შეიძლება თვითონ რაოდენობა თანხის უკვე აჩვენებს იმას, თუ რაოდენ დიდი არის ჩვენი დიასპორა საზღვარგარეთ და რისთვის არიან ისინი წასული, ისინი თავის ოჯახებს და ახლობლებს ურიცხავენ, თუ და ბევრ ოჯახს ინახავენ თავის ქვეყანაში. მაგრამ სამწუხაროდ ეს თანხა მხოლოდ მათი საჭიროებისთვის გამოიყენება და ის პოტენციალი, რაც ამ თანხას შეიძლება თანახლდეს, არ არის ბევრი ათვისებული. ჩვენ ვფიქრობთ, რომ წარმოიდგინეთ 1,300,000,000 არის წელიწადში აი ესეთი გადმორიცხვები. ეს ისეთი თანხა, რომელთაც შეიძლება უამრავი საინტერესო პროექტის გაკეთება. ამ მომხმარებ მიმღებმა მოიხმაროს ისე, როგორც მოიხმარდა ამ თანხას, მაგრამ მოხდეს ამ თანხის ნაწილის აკუმულირება იმისთვის, რომ მიმღებმაც ნახოს სარგებელი, გამომგზავნმაც ნახოს სარგებელი და ასევე საკუმულირებული თანხა მოხმარდეს ახალი ბიზნეს პროექტების წარმოწყებას ჩვენი დიასპორებიდან. აი ესე ძალიან საინტერესო ერთ-ერთი თემა. ძალიან კარგი, ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა და ძალიან კარგი, მაგრამ როგორია სახელმწიფო პოლიტიკა ახლა სხვა საკითხთან დაკავშირებით? ჩვენი თანამემამულეების ჩამოყვანასთან დაკავშირებით, რომელიც ცხოვრობენ, ინტეგრირებასთან დაკავშირებით. ინტეგრაციის საკითხები როგორ მიმდინარეობს და რა პოლიტიკური მიმართულებებია ამ კუთხით თქვენი მხრიდან განხორციელებული? ჩვენ თანამემამულეები, რომლებიც ბრუნდებიან თავის სამშობლოში, ან გადაწყვეტილებას იღებენ, რომ დაბრუნდნენ თავის სამშობლოში, რა თქმა უნდა, საჭიროა მათთვის რეინტეგრაცია, ხელახალი ინტეგრაცია ჩვენ საზოგადოებაში. როდესაც ქართველი დიდი ხნით მოწყდება თავის სამშობლოს, ის ბევრ რეალობას წყდება. ამიტომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქონდეს იმ საშუალება, რომ ხელახალი ადაპტაცია გაიაროს ამ საზოგადოებაში. თუმცა ახალი კულტურებით შემოაქვს. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მისთვის ეს ძნელი არ არის მაინც და მაინც. იცით რა შესაძლოა, ერთი სამინისტრო, როგორც ესეთი, ესე ვთქვათ, რეინტეგრაციას ვერ განახორციელებს, მხოლოდ ერთი. ეს უნდა განახორციელოს აუცილებლად მთლიან მთავრობა. შეხედეთ, გამხელა წვლილი აქვს თუნდაც ჯანდაცვის სამინისტროს, რომელმაც შემოიღო საყოველთაო დასხვება. ეს ხომ მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის იმისთვის, რომ ადამიანი, რომელიც ცხოვრობს საზღვარგარეთ, მიხვდეს, რომ თუ დაბრუნდება თავის სამშობლოში, ჯანდაცვის კუთხით მას პრობლემები ნაკლები ექნება. მაშინ, როდესაც განათლების სამინისტრომ შემოიღო უფასო სახელმძღვანელოები, როდესაც ადამიანი ბრუნდება თავის სამშობლოში, მას ხო ეცოდინება, რომ თავის სამშობლოში განათლების კუთხით, სახელმძღვანელოების კუთხით მას ნაკლები პრობლემა ექნება. მაშინ, როდესაც განათლების სამინისტრომ ჩაატარა რეფორმები, ჩაატარა ძალიან დიდი სამუშაო და დაინიშნა ავტობუსები, თუნდაც სოფლებში, სადაც ბავშვებს 5 და 7 კილომეტრი ზამთარში ფეხით უწევდათ, გავლა, დღეს ავტობუსებს დაყავთ ეს ბავშვები ხო სკოლაში. ესეც ხომ გარკვეულად რეინტეგრაცია იმ ხალხის, ვინც გადაწყვეტს, რომ დაბრუნდეს თავის სამშობლოში. ჩვენ გვაქვს ესეთი პროექტი და პროგრამა რეინტეგრაცია დაბრუნებამდე. ანუ ჩვენ ვზრუნავთ იმაზე, რომ მაქსიმალურად მივცეთ საშუალება განათლების ჩვენ თანამემამულეებს. განათლებაში იგულისხმება ქართული ენის სწავლა მათი შვილებისთვის, ბავშვებისთვის და ხშირად ზრდასრული ადამიანებისთვისაც კი. ქართული ენის თვალსაზრისით ჩვენ შემოვაქვს ესეთი ინოვაცია, როგორც არის ონლაინ სკოლა. ანუ ცოცხალი გაკვეთილების ჩატარება ქართველებისთვის საზღვარგარეთ, რომ თან ღია გაკვეთილები ჩაოტაროთ და ეს გაკვეთილები ჩატარდეს ბავშვებთან სხვადასხვა რეგიონიდან, რომ ბავშვებმა დაინახონ, როგორი არის მათი სამშობლო. კახეთში ნახონ კახელი ადამიანი, როგორ აყენებს ღვინოს. სვანეთში ნახონ, როგორი არის სვანური კოშკი. ნახონ, როგორი ზღვა არის, როგორი მთა არის და როგორი სათხილამურო კურორტებია. ბავშვმა უნდა შეიყვაროს თავის სამშობლო. ბევრი ესეთი ბავშვი, რომელიც თავის ქვეყანაში, თავის სამშობლოში ნამყოფიც კი არ არის. ის ადამიანი, ის ბავშვი, როდესაც მიაღწევს წარმატებას, აუცილებლად თავის წარმატებას გაუზიარებს და მოახმარს თავის სამშობლოს. ძალიან დიდი მადლობა, მეგისურვებთ წარმატებებს. ჩვენ ალბათ კონკრეტულ პროექტებთან დაკავშირებით კიდევ მოგვიწევს შეხვედრები. ნახვამდის. დიდი სიამოვნები, ძალიან დიდი მადლობა. 22 ჰექტარზე გაშენებული მრავალფუნქციური აკვაპარკი თბილისში, ევროპაში ყველაზე მაღალი 31 მეტრიანი ტოპოგანი, ალექსანდრე დიდის ოქროს სავარძელი, სარელაქსაციო ჩანჩქერი, ტალღოვანი ავზები, ველური მდინარე, ველენ სპა ცენტრი და 25 მილიონ ევროიანი დიასპორული ინვესტიცია საქართველოში. სლოვაკეთის მოქალაქე ნოდარ გიორგაძე 20 წლის შემდეგ სამშობლოში მასშტაბური პროექტი და მრავალმილიონიანი ინვესტიციით დაბრუნდა. არ გადართოთ, თქვენ ასევე ნახავთ დიასპორული
ეროვნული ინვესტიციის ერთ-ერთ თვალსაჩინო მაგალითს. დაგველოდეთ გადაცემაში თქვენ იხილავთ ასევე, რომელი პროფესიების განვითარებაში დებენ ინვესტიციებს ბანკები. ლიბერტი ბანკის მაგალითზე შეიძლება ითქვას, რომ ეს IT ტექნოლოგიებია. პირველად თბილისში სტარტაპ ვიკენდის სამდღიანი ღონისძიება ჩატარდა. ღონისძიებამ გამარჯვებული გუნდი და ბიზნეს იდეა გამოავლინა, რომელ კრეატიულ ჯგუფში აბანდებს ფულს ლიბერტი ბანკი. რეკლამის შემდეგ ნახავთ. საზღვარგარეთ მცხოვრები ქართული დიასპორის წარმომადგენლები საქართველოში ბიზნესის კეთებას იწყებენ და ეს ბოლო დროს სისტემატიურ სახეს იღებს. ამის კარგი მაგალითი თბილისში 22 ჰექტარზე გაშენებული მრავალფუნქციური აკვაპარკია. ალბათ ბევრს გაუჩნდა კითხვა, რა შენდება თბილისის ზღვაზე. ეს არის ჯინო ფერედაისი, ევროპაში ყველაზე მაღალი 31 მეტრიანი ტოპოგანი, ალექსანდრე დიდის ოქროს სავარძელი სარელაქსაციო, ჩანჩქერი ტალღოვანი ავზები, ველური მდინარე, ველენს სპა ცენტრი და 25 მილიონ ევროიანი დიასპორული ინვესტიცია საქართველოში. სლოვაკეთის მოქალაქე ნოდარ გიორგაძე 20 წლის შემდეგ სამშობლოში მასშტაბური პროექტით და მრავალმილიონიანი ინვესტიციით დაბრუნდა. უახლოეს მომავალში აკვაპარკს სასტუმროები, რესტორნები და სხვადასხვა გასართობი საშუალებები დაემატება. სლოვაკეთში წარმატებული ქართველი ბიზნესმენის ქართული პროექტი ჩემმა კოლეგამ სალომე ძაძამიამ მოინახულა. როგორია ახლა და რა იგეგმება ჯინო ფერედაისი? ნახეთ ინვესტორში. ანუ და ეს არის დიასპორული ინვესტიციების ასე ვთქვათ მაკეტი, ის რაც თქვენ გააკეთეთ და რაც უნდა გააკეთეთ მომავალში. მაგ წარმოგვიდგენია პრაქტიკულად პროექტი, ცოტა ამბიციური პროექტია, მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ მსგავსი აკვაპარკი ნამდვილად არ არსებობს აღმოსავლეთ ევროპაში. ეს არის 22 ჰექტარზე განაშენილების პირველი ეტაპი, რომელიც მოიცავს 12 ჰექტარს. და სადაც ერთდროულად შეიძლება რომ დაისვენოს დაახლოებით 10000 დამსვენებელმა. აი, ეს არის მთავარი შესასვლელი. საიდანაც იგი მარჯვენა ხარეს გადიან, მერე ტურნიკეტების და სალაროების მომსახურების შემდეგ აქეთ ხარეს გადიან. აქ არის დაახლოებით 2800 კაცის გასახდელები, თავისი შესაბამისი ტუალეტებით, დუშებით და ასე შემდეგ. აქედან მერე ხვდებიან აი ბასეინების ორ ჰალაში, სადაც არსებობს პირველში არის ბავშთა პარკი, მეორეში არის სარელაქსაციო ბასეინი, ორივე ბასეინი შესაძლოა არის უჟანგავი ფოლადის და მათ შორის არის გამოსაცური ბასეინი, თუ დააკვირდებით, აი შუაში გამოსაცური ბასეინია, სადაც მარილიანი წყალია, ზღვის წყალია. მაგ ბასეინში იქნება მომსახურება შიგნით ბასეინში ბარით. ესე იგი ბასეინში ზიხარ, ცხელი წყალია 38 გრადუსი ტემპერატურის და შიგნით გემსახურება, ასე ვთქვათ, ბარში გემსახურება პერსონალი, ну, შესაბამისად, რასაც შევუკვეთავთ იმასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, სასმელებზეა საუბარი, იქ საჭმელი არ იქნება. შესაბამისად, მე იქ დიდი სარელაქსაციო ბასეინია, სადაც ერთდროულად შეიძლება დაახლოებით 300 ადამიანმა მიიღოს რელაქსაცია. შემდეგ არის გადასასვლელი გემზე, ეგრეთ წოდებული პირატული გემი, ჯინო პირატი, სადაც შიგნით არის განთავსებული დაახლოებით 30-კაციანი ჯაკუზი, სადაც ასევე ჯაკუზში ემსახურება ბარი. იქვე ბარია. ეს არის თქვენი ინოვაცია, ხო? დიახ. ასევე აი აქედან შეიძლება გადმოსვლა აი ამ ეგრეთ წოდებული ტოპოგანების, ესე იგი გორკების ცენტრთან, რომლის სიმაღლე არის 31 მეტრი და საიდანაც ეშობა 6 სხვადასხვა ტოპოგანი. ყველაზე სწრაფი ტოპოგანი არის წითელი, რომლის სიჩქარეც არის 59.8 კილომეტრი საათში, რაც ევროპაში დღეობით ყველაზე სწრაფი ტოპოგანია. ერთი დგას სლოვაკეთში, ჩვენს ცენტრში და ახლა მეორე დაიდგა აქ. ხოლო პერსონალის მაგრამ შეიძლება. შეიძლება, ხო? არა პერსონალოს რო შემოვიდა. რა თქმა უნდა, ესე იგი, აი აქედან იწყება უკვე პრაქტიკულად არეალი. ესე იგი, ეს ლომები. დიახ. ხმიან ხოლო ერთ-ერთ განწყობილებას. ისინი იცავენ კეთილ აურას. ანუ ეს სიმბოლურია. რა თქმა უნდა, და შემოდიხარ
ქართლომები რო კეთილი აურის დამცველები და მათ თავიანთ თუ დააკვირდებით ისინი გამწარებულები არ არიან, გაღიმებულები არიან და ღირილით ხვდებიან ასე ვთქვათ იქიდან შემოსულებს სად მიდიხარ შემოვიდი უკანო. ჩვენ იმყოფებით ახლა იქ, რაც წეღან ნახეთ ამ მაკეტის სახით. აი შეიძლება პრაქტიკულად ესე იგი ცენტრალური შემოსასვლელი, სადაც იწყება საზაფხულო პერიოდში. ეს არის საზაფხულო პერიოდში ერთ-ერთი მთავარი წერტილი, იმიტომ რომ აქ იწყება პრაქტიკულად ტალღოვანი ბასეინი, ჩქაროსული მდინარე, გასასვლელი ყველა ობიექტამდე, აგერ ესე იგი მარჯვნივ ტოპოგანამდე, ასასვლელი ბასეინში, მაგრამ ეს ზამთარ ზაფხული იქნება საინტერესო ადგილი, იმიტომ რომ აქედან ხდება კომუნიკაციების გაშლა. მიხოთ იმისა, რომ ეს ბასეინი სადღაც ოქტომბრის ბოლოდან ალბათ დაკეტილი იქნება და სადღაც მაისის დასაწყისში იქნება გახსნილი. მიხოთ იმისა, ეს საკომუნიკაციო ტერიტორია მაინც დარჩება და აქედან ესე იგი ხელმიწვდომა იქნება მარჯვნივ მარცხნივ ყველა ტერიტორიებზე. ჩვენი ბრენდის უმთავრესი ამოსავალი წერტილი არის რა? ის არა რომ ფული გადამიხადოს, ეგ მე არ მაინტერესებს. ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ ის ვარიანტი, რომ გადაიხადოს ფული, მაგრამ კმაყოფილი წავიდეს აქედან. ეს არის მაგალითი საკმაოდ ისეთი სოლიდური და მსხვილი ინვესტიციით, რომელიც განხორციელდა ჩვენი ქვეყნის დიასპორის წარმომადგენლის მიერ სლოვაკეთში. მე მაინტერესებს, რამდენად პერსპექტიულად გეჩვენებათ დიასპორის წარმომადგენლების მიერ სამშობლოში კაპიტალის დაბანდების. თქვენი მაგალითი გასაგებია და ჩვენ უკვე უყურებთ ამას თვალნათლივ. ზოგადად პერსპექტივა რამდენად ექნება? თითოეულ ქართველს, რომელსაც რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში დატოვა საქართველოს, რაღაცა გარკვეული, ნუ გავეკიდებით ახლა მიზეზებს, იცით რის გამო და ვის გამო. ამას აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს. მარა დატოვა ქვეყანა და რაღაცამ შეიძინა, გაიგო, ისწავლა, რაღაცამ გაამართლა. იმიტომ რომ დიასპორა საქართველოს უცხოეთში ძალიან დიდია დღეისდღეობით. როგორც მე ვიცი, 2 მილიონამდე ადამიანია დღეს საქართველოს ფარგლებს გარეთ. რა თქმა უნდა, 2 მილიონი ადამიანი წარმატებული ახლა ვერ ვიტყვით რა არის. მაგრამ მათ შორის შეუძლებელია ჩავთვალოთ ქართული ბუნებიდან გამომდინარე, რომ 1% მაინც არ იყოს წარმატებული, ხო? იმ 2 მილიონის 1% 20000 კაცი ხო არის? კი. თუნდაც 10000 იყოს, თუნდაც 1000 კაცი იყოს. 0.05%, ხო? აი მიმაჩნია რომ არ მინდა მე ვიღაცას ასე ვთქვათ რეცეპტი გამოუწერო, ნამდვილად ეგ ჩემი ფუნქცია არასოდეს არ ყოფილა და არც ვარ იმის მომხრე რომ ვიღაცას დავალოთ ჩვენ რაღაცა. ყოველას თავისმა გულმა უნდა უკარნახოს, რა უნდა გააკეთოს და ცხოვრებაში ცუდი არავიზე არ მითქვია და კარგისმეც არ ლაპარაკობ არავიზე, ეს ჩემი პრინციპია. ამიტომ თუ იმე შეძლებს რომ ის რაც ის გააკეთა იმის რაღაცა მსგავსი პროტოტიპი მაინც აქ გააკეთოს, ამაზე დიდ საქმეს მე ვფიქრობ, რომ ის თავის ცხოვრებაში ნამდვილად ვერ გააკეთებს. იმიტომ რომ ეხლა მე დასაქმებული მყავს დაახლოებით 1500 კაცი სლოვაკეთში. დიახ. შეიძლება 500 ვერ დავასაქმო, მაგრამ 1200 კაცი მაინც რომ დავასაქმო 1-2-3 წლის განმავლობაში, ხო? მე მგონია რომ დიდი და კაი საქმე იქნება. რამდენი ადამიანია ამ ეტაპზე დასაქმებული, აი ამ სამშენებლო სამუშაოებში და არა მხოლოდ ზოგადად? ეხლა უკვე ჩვენ დაამთავრებელ ეტაპზე ვართ, ამიტომ ცოტა შემცირებული რაოდენობაა, დაახლოებით 150 კაცი მუშაობს ახლა და ისე საერთოდ პიკ საათებში, რო იტყვიან პიკ პერიოდში, მუშაობდა დაახლოებით 400 კაცი. ეს ძლებდა თითქმის 1 წელიწადი. ეხლა დაამთავრებელ ეტაპზე ვარ, სადღაც 2 თვეში ეს ობიექტი აუცილებლად დამთავრდება და გაიხსნება. და ამიტომ უცხოელი სპეციალისტების ჩათვლით დაახლოებით 120-130 კაცია, 150-მდე გაიზრდება. კლიენტ პროექტი როდის სრულდება? როგორ ვთქვა? ეჩვენება რომ მაგის თარიღის დასახელება ვინმე შეძლოს, იმიტომ რომ საერთოდ თელი ჩემი ცხოვრების უშენებლობაში ვარ, ამიტომ მე ასეთი პრინციპი მაქვს, რაღაცას რა ვაშენებ. დიახ. აი დაამთავრებ და სასტუმროების შენებლობას, ხო? გადავხედავ, მე დაგიგმილი რო იყო ის რაღაცა, ხო? აუცილებლად ის ფორმა შეიცვლის. იმას რა ვაშენებ? მე ესე გვერდზე მოვტრიალდები და ამ ქვეყანაზე იმდენია საშენებელი, ჩემო კარგო, რომ შეიძლება 1-10 წელიწადი, ესე იგი, ანუ 20 თვამდე იმდამცავდა, ესე იგი, სულ შენებლობაში ვიყოთ. ასე რომ მოსახლეობა რაც თავარია და საქართველო და თბილისი, იმ უმთავრეს სერვის, რაც ჩვენ გვინდა რომ მათ მივცეთ, მაქსიმუმ ეხლა მიიღებს 2-3 თვეში, მაგრამ აი თავის სასტუმრო კომპლექსებით წელიწად ნახევარში. აი რამდენად მომგებიანია ეს ბიზნესი? რა ეტაპზეა დამთავრებული სამუშაობა იმ ეტაპის განსახით, რა ვიცი? ტურისტული ბიზნესის მომგებიანობა
იქაც ხოდაშორის სლოვაკეთში შემთან ითვლება დაახლოებით 3-დან 7%-ამდე წლიური რენტაბელობა. თუ 3%-დან 7%-ამდე ვთამაშობ, ესე იგი ითვლება რომ უკვე კარგია. ეს ნიშნავს იმას, რომ მე 3-დან 7%-ამდე მოგება წლიური, ასე ვთქვათ, ბრუნვიდან გამაჩნია და მაქვს საშუალება რაღაც ინვესტიცია განვახორციელო. არის წლები ტურიზმში, როცა თლიანად წამგებიანი ხარ და არა 3-დან 7, არამედ შეიძლება 20 და 50-იც. აი როგორც ეს წელი იყო, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ აქ საქართველოში, სლოვაკეთში არა, სლოვაკეთში ძალიან მომგებიანი იყო ჩვენთვის, დაახლოებით 20%-ს მივაღწიეთ, მაგრამ საქართველოში მინუსი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ფიზიკურად ვერ შევძლებთ სამშენებლო სამუშაოების დამთავრება ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო იმ პერიოდში, რომ ზაფხულის სეზონი გაგვეხსნა. ამიტომ ჩვენ ახლა მომავალი სეზონის უმზადები და ამიტომ პირველი წელი წამგებიანი იყო, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდეთ, რომ ბიზნესი არის ასეთი რამ, რომ ხან წააგებ, ხან მოიგებ. იქ რა ტიპის ესეთი გასასვლელი ადგილი გახსნა? სლოვაკეთში ჩვენ ვართ ტატრებში. დაახლოებით 12 გექტარი მიწაზე ვართ იქ გაშლილი, 12 გექტარი მიწაა დაკავებული და კიდევ მეორებს სლოვაკეთში წლის განმავლობაში ყავს 500 000 ტურისტი და ჩვენ აქედან 550 000 კაცი ჩვენი სტუმარია. ესე იგი, დაახლოებით 11% თელი სლოვაკეთის ტურიზმისა ვიკავია ჩვენ. და სხვადასხვა სახელმწიფოც ამას ძალიან სერიოზულად აქცევს ყურადღებას და საკმაოდ სერიოზულ გრანტებსაც გაძლევს იმისთვის, რომ გამოვითაროთ, იმიტომ რომ დღესდღეობით ჩვენთან სლოვაკეთში 350 კაცი მუშაობს მუდმივად და სეზონურად 600 კაცი. საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია დასაქმებულება. რა თქმა უნდა, ტურიზმის სფეროში 600 კაცის დასაქმება ეს ძალიან გეტყვით, რომ არა მარტო სლოვაკეთს, არამედ გერმანიისთვის, ავსტრიისთვის, საფრანგეთისთვის, ყველგან ძალიან დიდი მაჩვენებელია. აი ამ პროექტში ინვესტიცია რაოდენობის განხორციელდა? პირველ ეტაპზე ალბათ გაიზრდება ეს თანხა, ბუნებრივია. ამ ეტაპზე ჯერჯერობით აი ამ წუთისთვის ინვესტირებული არის, აი პირველი ნოემბრის მდგომარეობით 23.5 მილიონი ევრო. მაგრამ თლიანობაში აი ამ ეტაპზე ინვესტიცია იქნება 25 მილიონი ევრო, მაგრამ მე შემდგომი ეტაპები მოდის. აქედან შევიდეთ. ეს არის ზონა, სადაც იგი, რასაც ჩვენ ვეძახით VIP ზონას. სადაც იგი ადამიანი შემოდის ამ ზონაში და აქ არის საუნების მთელი კომპლექსი. აი მაგალითად მობზაინთ აკეთხარეს, განახებთ ახლა მე თქვენ. ას ნისენარა აბა გააღერთი ეგ. შუქიანთე თაკინთება შუქი. დაანთება ხო? ალექსანდრე მაკედონელს გაუკეთეს იქ, ალექსანდრიც გაუკეთეს ოქროს სავარძელი და გაუცხელეს 60-70 გრადუსამდე დაჟე. ვერ ჯდებოდა შიგნით ერთი პერიოდი თუ ისტორიულად გახსოვთ. აი ესეთი ფორმა ქონდა იმ სავარძელს. ეხლა ჩვენ შეფუნით იმ სავარძლის პროტოტიპი, შემოტანილი გვაქვს ოქროს 24 კარატიანი ოქროს სპეციალური ფოლია, ამას ის გადაეკრება და დაიხურება ესე იგი მოზაიკით. და იქნება ეს სავარძელი, რომელიც გათბება დაახლოებით 45-50 გრადუსზე. ეს დადგება აი აქ, აი აქ იქნება ჩამდგარი. ცენტრალურ ადგილში, იმის რომ ადამიანს შეეძლო მოვიდეს აქ ესე იგი და ჩაჯდეს შიგნით ესე იგი და ოქროს სავარძელში თავი წარმოიდგინას იმპერატორო, თქვა? თუნდაც. ეს ყველაზე მთავარია. ეს ქართველებს გიხდება, მაგრამ იმპერატორობა მოიხსენება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს მახასობთა ოქროა. არიან რა თქმა უნდა ადამიანები, რომლებიც დაინტერესებული არიან ახლა ამდენი წლები წასულია ხალხი და უამრავი რაღაცა აქვს შექმნილი მართლა. მოხერხი კიკილონო და გიორგაძე ხო არ არის ასეთი, ხო უამრავია ეს ადამიანები. უბრალოდ ისეთ რა არის, თუ მინდა რომ მართლა მოვატრიალოთ ჩვენ დიასპორა აკეთხარეს, პირველები შევხვდეთ საამისო და მე შეხოთაშორის არ გულისხმობ პირველებში მას, რომ მათ უკეთესი პირველი მიეცეს ვიდრე საქართველოს იყო ბიზნესმენებს. ეს იქნება დანაშაული, მე თვითონ გითხრათ. არავითარ შემთხვევაში ეს არ შეიძლება. კონკურენციის დონე უნდა იყოს საშუალოდ ეს ყველაში მისაღები. მაგრამ ელემენტარულად ის სხვა პირველებშია მიჩეული იქ ცხოვრებას. მე მაგალითად რომ ყოველთვე დღეგი არ დამიბრუნდეს, ხო შეიძლება იქ რევოლუცია მოვაწყო. ასე რომ დღეგეს არ მიბრუნებენ. თუნდაც 5 მილიონი იყოს დასაბრუნებული. გადავიხადე დამიბრუნე ბატონო.
დღეისათვის სულ ეს იყო. Მე გემშვიდობებით. გადაცემა ინვესტორი მომავალ პარასკევს კვლავ 22:30-ზე დაგიბრუნდებათ. განმეორებით გადაცემის ნახვის საშუალება კი მაყურებელს ყოველ შაბათს 12:30-ზე აქვს. დროებით.